Ai როგორ ფიქრობთ, ai მართლა ძალიან განსაკუთრებული და განსაკუთრებული დატვირთვის სიმბოლური დღეებია, ხო, მთელი საქართველოსთვის. ხშირად ვამბობთ ხოლმე ამ ბოლო დღეებში და ვსვამთ კითხვას, ჯერ რატომ შემოაბრუნა ხელისუფლებამ ეს რუსული კანონი, მე აი მოემზადა თუ არ მოემზადა, დიდხანს ფიქრობდა თუ არა ამაზე, ანუ დიდხანს იფიქრა და რუსული კანონის უკან შემობრუნება დაამთხვია აპრილის დღეებს, 9 აპრილს, როდესაც აი მართლა მთელი საქართველოსთვის განსაკუთრებული ემოციური დატვირთვა აქვს ყველაფერს რომ თავი დავანებოთ. Tamara, უცებ უპასუხებ მაგას, მაგრამ მეც მინდა რომ ერთი ნაბიჯი წინ გავიწყო და 9 აპრილი არ შეიძლება არ გამოვეხმაო რომ ამ დღეს და ყველა ვახსენებთ რა თქმა უნდა 9 აპრილის გმირებს, 99 წლის 9 აპრილის გმირებს, მაგრამ ასევე მინდა გამოყო 91 წლის 9 აპრილის გმირები, ორი მათგანი უზენაეს საბჭოს წევრები იმყოფებოდნენ თქვენ სტუდიაში, ბატონი ბეჟანი, ბატონი თენგო, ათეულობით მათგანი თვითონ მე პირადად ვისაც შევხვდი დღეს იმყოფებოდნენ მსვლელობაზე, შეხვედრებზე. ეს არიან ადამიანები, რომლებმაც დააორგანიზეს 91 წლის 31 მარტის რეფერენდუმი და რომლებმაც ხმა მისცეს 91 წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენას. Ამის გამო ისინი 10 წლის განმავლობაში და შეიძლება მეტის განმავლობაში იდევნებოდნენ. Მათ დაკარგეს სამსახური, ზოგს მოუწია ქვეყნის დატოვება, კეთროვანებათ აქცია, აქცია ვინ? Აქცია რუსეთმა და მისი ნების შემსრულებლებმა საქართველოში. Თქვენ ქონდა ძალიან კარგი პასაჟი ამავე ბლოგში, რომელსაც მე გზაში უსმენდი, როდესაც მოიყვანეთ ციტატა იმისა თუ როგორ მოიხსენია და მაშინ და საოკუპაციო რეჟიმი, ანუ საბჭოთა პროპაგანდა როგორ მოიხსენებდა მომიტინგეებს, ხო, და პრაქტიკულად იდენტურია იმისა, რასაც დღეს ვისმენთ კობახიძისგან და ამათი ფეისებისგან, მაგრამ მე ერთ რამეს შეგახსენებთ. 99 წლის 9 აპრილს იყო ასეთი ოდიოზური პიროვნება ნუგზარ ფოფხაძე, რა ვიცი თუ ახლა მე არ მინახავს მისი მოწმობა, მაგრამ თუ კაგებეშნიკი ბუნებაში არსებობს, აი კაგებე სული თხორცამდე საბჭოთა ანტიქართველი ადამიანი, რომელიც ებრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობას, რომელიც მოითხოვდა რომ ეს ხალხი დაარბია აი ცეკას ცნობილ შეხვედრაზე იდგა და ითხოვდა რომ დაერბიათ ეს ადამიანი, ეს ადამიანები, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ. ეს კაცი არსად არ წასულა, ოცნების აქტიური მხარდამჭერია, დღეს აღარ ჩანს, მაგრამ რამდენადაც ყველამ ვიცით, ის ძალიან ესე საკვანძოდ არის ჩართული მათ პროპაგანდაში. ანუ რუსეთი არ ცვლის მესიჯებს, რუსეთი არ ცვლის კლიშეებს, რუსეთი არ ცვლის ადამიანებსაც კი. 35 წელია ერთი და იგივე ადამიანები რევენ ჩვენ ცხოვრებას, თავდაყირა აყენებენ იმ კალაპოც ფაქტიურად, რომელშიც მიდის ქართველიერი. გიორგი სწორად ახსენა, ხო, ეს არ არის უბრალოდ აი რაღაც შემთხვევითი არჩევანი, ეს არის არჩევანი, რომელიც ქართველმა ერმა აი თაობების და საუკუნეების განმავლობაში გამოიარა, გამოიბრძმიდა და ეს არის ჩვენი იდენტობის ნაწილი. ეს არ არის რომ აი რაღაც ბრეგზიტი მაგალითად ან რაღაც ევროკავშირში შესვლა უბრალოდ როგორ შეიძლება ვიღაცისთვის იყოს, ხო, ან ნატოში შესვლა, ეხა შვედეთს დაჭირდა შევიდა, ხო, ჩვენთვის ეს გაცილებით მეტია, ჩვენთვის ეს იმის დამტკიცება, იმისი დადასტურება, რომ აი ამდენი საუკუნე სწორად ვიბრძოდით, სწორად ვიდეთ და რაც გავაკეთეთ, იმ გზას ვაგრძელებთ დღეს. და ეს ადამიანები არიან როდიონოვის და ნუგზარ ფოფხაძის მემკვიდრეები კი არა, ნუგზარ ფოფხაძე უზით, ხო, იქ. შესაბამისად, ესენი აი ძალიან ცალსახაა, როდესაც დარბევა ხდება, ვიღაცას როცა უნდა ხოლმე ნიველირება გააკეთოს ამა თუ იმ დარბევის, ამბობს რომ ისეთ აი ესენიც აბრბევენ ხალხს და დაუშვათ ტოლობის ნიშანს სვამს, რა ვიცი, 91 წელს 90-იან წლებს, 2007 წელს შორის და ამათ შორის, მაგრამ სინამდვილეში იყო ორი თარიღი, 99 წელი იყო, როდესაც რუსებმა დაარბიეს ქართველები რუსთაველზე და გავრილოვის ღამე იყო და შარშან იყო, ხო, ანუ ეს გეოპოლიტიკურად ეს რუსული ძალა, მე რა რომ იქ ფორმებში ქართველები დგანან ეთნიკურად, მე მაგათ გრუზინებს ვეძახ, ქართველები არ არიან ეგენი. დღეს რატომ შემოიტანეს ეს? ჩემი აზრით მარტივია, აი პირდაპირ დავალება, არანაირი სხვა ლოგიკური ახსნა ამას არ გააჩნია. Რა ვიცი, დაუსვათ იმ ადამიანებს კითხვა, ვინც თავს იშტერებენ და ამბობენ რომ ეს ევროპული კანონია, როგორ შეიძლება რომ ერთი მხარდამჭერი არ ყავდეს ამ კანონს ევროპაში? ერთი. კი ბატონო. ერთი. პირიქით. ერთი, ხო, შეიძლება ერთი. ხო, რაც გვესმის ბოლო დღეები, ათობით განცხადება, კი. ხო, ანუ ათობით განცხადება არის ევროკავშირი. და ფეისბუქმაც კი დაბლოკა და მას შემდეგ რაც მათი ეს ხელისუფლების აქტიური მხარდამჭერების თუ წარმომადგენლების ფეისბუქ პოსტები დაიბლოკა, ზუსტად იმიტომ რომ
ნახოთ კადრები, რომ ფეიკ ინფორმაცია დაეწერა, შემდეგ ეს პლაკატები ამობეჭეთ, ეს ბუკლეტები და დღეს ნახეთ, აი მიდის კადრები, ეხა როგორ გამოაკრეს, ხო, ქუჩებში, რომ თითქოს ტვინი გამოურეცხონ ადამიანებს, მაგრამ აი ურეცხავენ ბატონო ზაზა, როგორ ფიქრობთ, აი შეიძლება რომ ეხა ქართული ოცნების წევრებმა აი ასეთი ამგვარი მოქმედებით რაღაცნაირად ზეგავლენა მოახდინონ იმ ადამიანებზე, ვინც თუნდაც დღეს გამოვიდა ან ვერ გამოვიდა და გამოვა. Ცდილობენ, რა თქმა უნდა, თავის დავალების შესრულებას. Რეალურად ეს არის მათი ბოლო სერია. Მე არ ვიზიარებ იმ ადამიანების ას, ვინც ამბობს, რომ ეხა შეიძლება ეს კანონი გაიტანონ, მაგრამ მე არჩევნებზე უნდა კონცენტრირდეთ. Არჩევნებამდე შორია ეს არის ბრძოლა. ბრძოლა არის დღეს, ბრძოლა არის აქ, ბრძოლა არის ახლა და ეხლა წდება არჩევნების ბედიც. Ესენი თუ მოახერხებენ ამ რუსულ კანონს, საზოგადოებას, ქართველ ხალხს მოახვევენ თავს, ეს ნიშნავს, რომ ნუა ჩვენთან არჩევნები შეიძლება ჩატარდეს ისეთი, როგორც ტარდება რაც ბელარუსში ან რუსეთში, ხო? თუ ჩვენ გავიმარჯვებთ, მაშინ გავიმარჯვებთ არჩევნებში. Ანუ ეს ბრძოლა ეხლა იმართება და ივანიშვილი, აი რაც გააჩნია, ბოლომდე ყველაფერი არის დადებული ფონზე მისი ხელისუფლების მიერ და როდესაც საუბრობენ გამჭვირვალობაზე, მოვიყვანოთ რა ის ადამიანები, ვინც თავს იკატუნებენ, რომ მართლაც ჯერათ გამჭვირვალობის თემით, ხო? Კითხოთ რა ვიცი ღარიბაშვილს, აი მაჯაზე რო უკეთია ის 1 საათი. საჯარო მოხელის 10 წლის ხელფასის ტოლფასი როა იმის ღირებულება. საიდან არის ეგ? მამაღავს პენსიონერი მამა რო ვითომ ჩარტერის ფულს იხდის. საიდან არის ეგ ფული? ან ფარცხალაზე რო უცფათ ჩოულებრივი საჯარო მოხელიდან მულტიმილიონერი გახდა და ადამიანებს დილექსში ამწყდევს, აწამებს და მერე ჩოულებრივად იმას ხან პრეზიდენტი გადაეფარება, ხან ეროვნული ბანკი, ხო? აი ეგ როგორ აიხსნება? ან კლანის ქონება როგორ აიხსნება? ან ჭიკაიძე რო ყავდათ, ხო გახსოვთ, ყავდათ, ხო გახსოვთ, არა? აი პიროვნება თალიბანი რო ეგონა პიროვნება. მულტიმილიონერია ესეც, ხო, ხა არც ინტელექტით გამოირჩევა, ან ბიზნესის ცოდნით. და ესეთები არიან ძალიან ბევრნი. Unda გამჭვირვალობაზე საუბარი ვილაპარაკოთ, მაგრამ ამ კანონის მიზანი ზუსტად ისაა, რომ ვინც ამ გამჭვირვალობაზე საუბრობს, ვინც კითხვებს სვამს, ისინი გააჩერონ. Და არ გაუვათ ეს თქვენ სწორად ვზარეთ 9 აპრილია თუ რა დღეც არ უნდა იყოს. ჩვენ მხრივ, ჩვენ მხარეს არის ემოცია, ჩვენ მხარეს არის სიმართლე, ჩვენ მხარეს არის ძალიან მშვიდი წმენა იმისა, რომ ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ ვართ საქართველო და ესენი არის მტრული ძალა, რომელიც ამ ქვეყანას თავს მოახვია პუტინმა და ამ მტრული ძალისგან ჩვენ გამთავისუფლდებით, იმიტომ რომ აღარ ბლენა, არ ბლენა, ხო, აი როგორც ითქვია, ხო, არ ბნელა მართლა, ხო? ძალიან სოფლიო ჩვენ მხარეს არის, ამათ მხარეს არის მარტო რუსეთი. რუსეთი რომელიც არის კეთროვანი და რუსეთი იყო ერთადერთი, ვინც მხარი დაუჭირა. კი ბატონო, და